მუხადგვერდის ძმათა სასაფლაოზე 2008 წლის აგვისტოს ომში დაღუპული სამხედრო მოსამსახურის მეორე ქვეითი ბრიგადის უმცროსი სერჟანტის ამზორ გელდიაშვილის ნეშტი სამხედრო პატივით დაკრძალეს. ნეშტი ახალციხიდან თბილისში მუხადგვერდის ძმათა სასაფლაოზე ოჯახის თხოვნით გადაასვენეს. აგვისტოს ომის მსხვერპლთა სახელზე აგებულ ეკლესიაში უმცროსი სერჟანტის სულის მოსახსენებელი პანაშვიდის გადაიხადეს. Anzur Gildiashvili საქართველოს შეერაღებულ ძალებში 2005 წლიდან მსახურობდა. სამხედრო მოსამსახურე 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომში მეორე ქვეითი ბრიგადის ჯავშან სატანკო ბატალიონთან ერთად ჩაერთო. მისი ქვედანაყოფი სოფელ ტბეთის მიმდებარე საქართველოში შემოჭრილ მოწინააღმდეგის წინააღმდეგ აქტიურად იბრძოდა. Anzur Gildiashvili სიკვდილის შემდეგ დაჯილდოებულია მედლებით მხედრული მამაცობისთვის და სამშობლოსთვის თავდადებული. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპული მეომრები, ესენი არის ჩვენი თაობის, ჩვენი ეპოქის გმირები. დღეს კიდევ ერთი გმირი მივაბარეთ მიწას. მშობლების, ოჯახის წევრების თხოვნით უმცროსი სერჟანტი გელდიაშვილი ანზორი გადმოასვენეთ ახალციხიდან ძმათა სასაფლაოზე და პატივით მივაბარეთ ძმათა სასაფლაოს მიწას. ჩვენთვის თითეული მებრძოლი ეს არის მაგალითი ჩვენი ცხოვრების. სამხედროებისთვის ეს ადამიანები ყოველთვის იქნებიან და დარჩებიან ჩვენი ეპოქის გმირებად. ჩვენთვის ეს არის ძალიან მტკივნეული დღე, მაგრამ ამავდროულად სიამაყის დღე, ვინაიდან ესეთ გმირებზე დგას ჩვენი სახელმწიფოებრიობა, ამათ სისხლზე და ძვლებზე დგას ჩვენი სახელმწიფო. პირველ რიგში გავიხსენე როგორც ერთგული მეგობარი და რავი საიმედო ადამიანი გვერდში. ერთგული ქვეყნის საუკეთესო ჯარისკაცი და რა ვიცი როგორ გითხრათ დანაკლისი როგორც მეგობარი უდიდესია რასაც გამივსი დღემდე რეკლამა